დღეს ამ ვიდეოში დავარეაქტებ ტიკტოკებს მე და დათუნა მოკლედ, ბარო დავით. გამარჯობათ მეგობრებო. რამდენად გზა ვიყვანთ ვიდეო უცებ? 5000. ავალთ კი. ვიცით ყველამ რომ ტიკტოკში ეხა არის ცოტა ისეთი სიტუაცია. ქეთის გოგალო და ამბები რა. მე მაინტერესებს დათუნას რა რეაქცია ექნება მაგნაირ ხალხზე. ასე გახდა ქეთი უჩა ჭაბაშვილის მეუღლე და მალე გადავა უჩა ჭაბაშვილის გვარზე. ასიანია. ეს ქალი იცი ვინ არის? იცი? იცი? ძალიან ცუდი, რას ფიქრობ ისე ამას? აბა რა ვიცი ბიჭო. წარმოიდგინე ერთ დღეში გათხოვდა ძმა. მართლა გეუბნები. ვიღაც ტიპს შეხვდა და გაუთხოვდა ეგრევე. ხო მაგარი? დედამთილთან, მაზლთან დამხვდნენ მამამთილმა გულში ჩამიხუტა. და მოაყომა რა, კაროჩე ამბები, გაიცნო მამამთილი. თუ ვაფშე არ იცი შენ ეგენი? არა, კი? ისევ საავადმყოფოში მივდივარ, ჩემს მეცხრე კლასელ ნათესავს ისევ მოაწევინე, ახალგაზრდებო, გთხოვთ, ვინ ეხა ეს სერიოზულად ბაზრობს? ვერ მიგცინება და. თუ არ უთხარით, ისევ საავადმყოფოში მივალ. ბიჭო, მაგრამ არ ეწყინოს არ მინდა არა ბიჭო, რაღაცა. ვერ არა ხო იმენა. კიდე მეცხრე კლასშიაო. ანუ ორი წლის წინ ჩაწერა ტიპმა ეს ვიდეო ხალხო. დროს აწევს, ვინც შემოგთავაზებთ, ახალგაზრდებო უარი უთხარით, ჩემს მეცხრე კლასელ ნათესავს მოაწევინეს, გუშინ პლანი და მთელი ღამე საავადმყოფოში გავატარე. და კიდე მეცხრე კლასელზე ბაზრობს. თუ უეჭველი ღადაობს. ძმა თან ეცინება რანაირი თვალი. უეჭველი ესაა რაღაც ზემოქმედების ქვეშ. ახ. თანდითან უფრო გიჟდები, ლამაზდება და ლამაზდება, მაგიჟებს. მე ამას თავ არ დავანებებ არასოდეს, ვინც გინდა რა ილაპარაკოს, რა ხდება ვინც გინდა რა თქვას. ესაა მაგის ქმარი მე მგონი. ეგ არის ბიჭო. ეს არის? აა, წვერი გაიპარსა და მაგიტო ვეღარ ვცნობ. აა, შენ ხარ ბიჭო. რა ძალიან დაუწყევლია ყოფილ ცოლს. აა, ცოლი ყავდა ამას ადრე? თან რო კარნახობდაო, კარნახობს ბიჭო? მე ქეთია მიყვარს ძალიან და მეყვარება სიკვდილი ბოლომდე ერთად ავართ მე და ქეთია. უკანა ეხლა რო ფურცელს უჩვენებს რაღაცებს რო წაიკითხოს. თან აი იქით იყურება უკანა მხარესა. აი თვალებით, აი სიყვარულის თვალები. პარკაკლას ნუ იყედებო. მეორე აქტივი და ერთმანეთს ესე შეხვდნენ ძმა. იპოვეს ერთმანეთი ამ უღამებ შენ? და მე ვერ ვიპოვე ძმა, ვერავინ ჩემნაირი. ეხლა ეს როგორი პონტია? გამარჯობა. გაუმარჯოს. ყველას გვინდა ფულის შოვნა, თუმცა საიდან? მაგრამ გამახსენდა რომ მცირე სროთზე სკინები მიგდია. მოდი გავყიდი ისე რომ კლიენტის ძემნაში დრო არ დავკარგო. ხოლო ამისთვის კი საუკეთესო საიტი არის Skinplace-ი, სადაც შეგიძლიათ სკინები გაყიდოთ ან იყიდოთ. გავილეთ ავტორიზაციას Steam-ით, ვარჩევთ გასაყიდ სკინებს, შემდეგ გადახდის მეთოდებს PayPal-ი, კრიპტო ან კინგუინის საჩუქარი ბარათი. და არ დაგავიწყდეთ გამოიყენოთ ჩემი პრომოკოდი დოთია, რითიც მიიღებთ 2%-ს გაყიდული ბალანსიდან. მეტი ფული უკეთესია მე მგონი, ხო? იხილეთ საიტის ლინკი აღწერაში და თქვენი დატესტეთ. წარმატებები ყველას. აი ეგ პონტი არის რა. კვარა მოიგო, უყურე გუშინ თამაშს? შვიდჯერ დაგირეკე რა. ვის ვეჯიბრებით, ვისა კომპიუტერში უნდა მეყურებინო. გუშინ მოიგო კვარამ და აქ ნახავთ ჩვენ რეაქციას გოლზე. მამაჩემს აქ ძინავს კაროჩე და გამოჩნდება. მოკლედ გეტყვი, ეხა არ ვარ მოცლილი არ გეგონა. ფასი რა არის კვადრატულობის? მაგიერ გაზეთი გავს. გაგაჯვა მინდა. რა გაგაჯვა, არ მისმენ ეტყობა, სხვა ვარ. ახალი ნაკიდი ორი დღე გვინდა. ვენახები. კვადრატულობის ფასი რა არის? არ მისმენ თქვენ. ნახე იმენა. კიდე ებაზრება გიჟია ჩემი. განა გიჟი არ მინახია კაცს, ყველანაირი გიჟი. უპო. ეს ვინ არის გაგა ხო არ არის? ჰეითერები რო შეხვდე სადმე რას უზაობ? დედას მოუზავ შენი დედა შე გაგი გაგოს ისაა, მე მგონი მამა არის ჩემი, ნახე თან მემერი კაცია. უეჭველი მაგის მამა იქნება. ხედეთ რას აკეთებს, აი შეხედე. გაგი გაგოს რა მაგრა გვაქვს ბიჭო. ჩემი ნახე მაგისნაირად დადის. უეჭველი ისაა, მამაა მაგის. გაგი ვიპოვეთ ძმა. ეს თმა ხალხო სხვათა შორის დათომ ჩემ სალონში დაიყენა, ასე რომ გელოდებით ყველას გორკის 180-ში მოკლედ ტატუს დახატვა ვისაც დაგჭირდებათ. ესეთი აქცია გვაქვს, რომ 150 ლარზე ზემოთ ვინც დაიხატოთ ტატუს, 50 ლარიან ვაუჩერს მიიღებთ ყველა და შემდეგ ტატუზე შეგიძლიათ ეგ 50 ლარი ან დააკლოთ, ან შეინახოთ, ან უფასოდ 50 ლარად რამე დაიხატოთ. ყველაფერი გვაქვს, თმა, წვერი, კერატინი, შეღებვა, ფრჩხილები. ნუ კაროჩე მოდით რა. ამას მეც გადაუღე გუშინო, სად პოულობთ ესეთ ხალხს ძმა? მეორე დღეს მოვდა ამერიკას ტელეფონზე და ტელეფონით შევარიგე დაფიქსირებული მხარეები, გეიგე? ეგეა ხურდული, კაცობა, მუჟიკობა, პარიად. მუჟიკო. გოგალომ და ერთმა ტიპმა ერთმანეთს დასხეს, აგინეს ყველაფერი ხუაზე ხარ და აგე ალბათ ამ კაცმა შეარიგა რა მერე. ამან და სალამი ყველას. ეს დალეწეს მერე ცემეს. ვიღაცა დავხდე, გეიგე, ცხოვრებით ბოზები, ჩესტერის. ამათან ხო დასხეს ერთმანეთს რა. კაროჩე ამან შეარიგა რა. Why do people think that I'm you? I think you're because we're the same person. That's right. თემუდან ვერ გამოვიცერ ესეცო. ესეთი მყავდა და მომიკვდა. ხალხო თაგვები მყავს კიდე სახლში. სად არიან ბიჭო? ხო არ დაიბრიდნენ. ბიჭო ეს მოკვდა მგონი. კოკა! ოპა, აი თაგვი. დავაბრუნოთ სახლში. რა დღეში არის? გული სული ამოიგლიჯა. გული სული ამოიგლიჯა უჩა ჭაბაშვილმა, ყველაფერს გავაკეთებო. ისე გვარი დაიმახსოვრა უკვე ორ დღეში. ისე შეცვალა ჩემი ცხოვრება ნაირ ფერებში და ისე გამაბედნიერა. მგონია რომ უკვე 5 წელია მე და უჩა ჭაბაშვილი ერთად ვცხოვრობ. რომ ამისთან ადამიანი ცხოვრებაში აი ეს ანთებს დავანთებ თუ არსებობდეს. რაღაცა ერთი ეგაა ეგეთი, კაროჩე და მეორე აღარ დაბადებულა იმენა. დედამთილმა როგორი მეუღლე გაგიზარდა. ქეთი, მომისმინე, ცოლ ქმარს გეპატიჟებით სალონში, მოკლედ ყველანაირ სერვისს შემოგთავაზებთ. შენ ქმარს თმას შევჭრით, ტატუს დავახატავთ, შენს თმაზე მოგაწესრიგებთ, მოკლედ მაკიაჟს გაგიკეთებთ, ჩხილებს გაგიკეთებთ. არხის გენერალური სპონსორი არის Geekspot, რომელიც არის საუკეთესო გეიმინგ მაღაზია საქართველოში. შეუძლიათ custom build-ის აწყობა, კომპიუტერები, მონიტორები, ტელევიზორებიც კი, ყველაფერი არის მაგ საიტზე, ასე რომ გადადით და შეიძინეთ. უკვე ძალიან ბევრი კმაყოფილი მომხმარებელი მივიდა ჩემი მხრიდან, ასე რომ თქვენც გელოდებით. ჩამოდით ჩვენთან, მოკლედ გელოდებით. ჩემი ნომერი არის 598 66 67, ბოლო ორ ციფრს მოკლედ პირადში თუ მომწერ, მოგწერ რა. მეც მოვდივარ. მოვედი, უჩი, მოვედი, მოდი, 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 მოდი. ოი, მე საყვარლები და ერთი უჩა რა გახდა ჩემთვისაც უფალო, ბიჭო, მე ქეთი გამომიგზავნე ძმაო და ქალებს კიდე უჩა. სანამ ფული აქვს უძრება და ეხა რო აღარ ჩაერიცხება მორჩაო. ვის აქვს ფული? ამ ხალხს ძალიან ბევრი ფული აქვთ, ეგ მითხარით. მარა აქვთ. ბევრი ფული აქვთ? ეგ გიომარი რო არის, ეგ ვიცი რომ ძალიან ბევრი ფული აქვთ. ამ 1000 ბევრი ფული აქვთ? მაშ დინამიკები საიდან მაქვს? დაიდადარო. დარარირო. ლუკას როდის ჩაეხუტე ბოლოს ასეო. ბავშვზე არის ძალიან ცუდი ამბები. არ მოჯნა რა ეგეთი რაღაცა ძალიან ტეხავს რა. შვილზე და რაღაცა კომენტარის დაწერა არაა რა კაი. საჯაროდ ეგ ვიდეოები ხო გამოაქვს და ვიღაცა რო გაიცინებს იასნია ხო? ჯები არის. რა. რათა ყავს მეგობრებში? რათა ყავს ბიჭო მეგობრებში? რათა ყავს? გავანებე და. მოიცა, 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 გარჩევდი ორი წუთი. არ მე სიგნებში ამოგარჩიე და მადლობელი იყავ. გაიგე? გაიგე? არა. შენ დებილო შენ. გაანებე თავი. ხო მაინც გამოგიჭირე შენ ქათამო შენა. ხო მაინც გამოგიჭირე ჰა? ქეთიმ გაჯობა ნონაო. მოდი აქედან დავიწყოთ. ქეთის ვისთანაც მიეცა შანსი, ანუ ვინც აუხსნა სიყვარული, იმას გაყვაცოლათ. და მე ასე არ ვარ. ძალიან ბევრი მამაკაცი მიხსნის სიყვარულს. გადაჭედილი არის ბიჭების SMS-ებით, მაგრამ მე არც ერთს არ ვაძლევ შანსს. ხო, თუ ამდენი კაცი გიხსნის სიყვარულს, მოდი მეც აგიხსნი ვანემ. რა მე მათხოვარი ვარ ბიჭო ხო? რა მათხოვა რა შუაში. 5 ლარი მაჩუქი, აგერ და ფეხებს დაღიკოსტი, რა პრობლემაა? ხელი რო გაუწოდათ ერთად უყურე. რა მე მათხოვარი ვარ ბიჭო. მათხოვარი ვარ ბიჭო, ეხლა. რა მათხოვ არა, პატო მაგარი ძმა არის იმენა რა. ვიღაცას რაღაცა ჩუქნია, მათხოვარი რა შუაშია ეხლა. შეიძლება მათხოვრულად ეცვას, ბევრი ფული ქონდეს, შეიძლება ტიპს ვაფშე საკაიფოთ იყოს, კაროჩე მოხდილი და მაგას უფრო უჭირდეს რა. ანუ ყველას თავისი გაჭირვება აქვს ეხლა, ეგრე არაა რა. როცა შეყვარებული ყავს და სხვა გოგოებს წერ, კაცი კი არა. კაი და გოგოებს რო შეყვარებულები ყავთ და სხვა ბიჭებს წერენ? ჰა? გოგოებს რო შეყვარებულები ყავთ და სხვა ბიჭებს წერენ, კაია? და შენ რო სხვა გოგოებს რო წერ ხოლმე ბიჭო? მე არ მყავს შეყვარებული, თავისუფალი კაცი ვარ გოგოებო. ბიჭებმა არ მომწერეთ, გოგოებო მომწერეთ, მართლა. იუთუბერი ვარ, 103 000 გამომწერი მყავს. ჩვენი სალონი გვაქვს, ტატუ სტუდიაც მაქვს, კომპიუტერი მაქვს 9 ცალი, ბევრი ფული მაქვს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ რა. ასე რომ გოგოებო მომწერეთ. 9 ძმა მყავს და ეგ ერთი ეგაა პრობლემა რა. მეგობრებო, როგორც გაიგეთ უკვე ძაღლმა დამგლიჯა. ნუ რა თქმა უნდა მეც არ დავაკელი ერთი სამჯერ კარგად მოიცა ერთი ეს უნდა დავწერო კომენტარებში. დავაი რა, ეგრე იყოს. აა რა გინდა ძმაო რა. რა არის? მე რა ვიცი რა არის. ბებო. უყურე. ხალხს აინტერესებს ჩემი ხმა, რეალურია თუ არა? შეგიძლია რომ შენი ხმით უთხრა რამე ისეთი განსხვავებული? ხმა გაქვს არაჩვეულებრივი. შენც ჩემო გოგო და მეც რა თქმა უნდა. აა ეგეთი ბოხი ხმა მე არა მაქვს ჩემ. რა ოჯახი ხართო? ეხა ამ გოგოს მართლა ისეთი ხმა ნეტა? ხალხს აინტერესებს ჩემი ხმა. რეალურია თუ არა? რაღაც რობოტული ხმა. ჩამოდით გევისეინოთ პარკში ბიჭებო. მოდით ჩემამდე, მოდით. ელოდები. ცოდვაო ბიჭო, TikTok-ზე რა რატოა ეს კამანდა? ანუ ცხოველი ტიკტოკერები მასეთები არ ხვდებიან და აქ რა ხდება ჩემი რა? ეს აყომარებს საქმეებს წინაზე ძმაო, ისეთი საქმე მომიყვარა, დამდევდნენ ძმაო. ლამაზი გოგოა? თუ იცი რო. ეს მაგარი კაცი იყო ადრე ძმაო. ეს ადრე. What the fuck did you იუთუბერი იყო ეს. კაცი? ბიჭია, ნოდარი ერქვა. არა, გიორგი ერქვა თუ ნოდარი. ეგრევე შევატყე მეთქი ეს ეს რატო აქ მეთქი აი ესეთი. მართლა ნეტა ვინმე კაცი უწერს კომენტარს, არა ხო? ამას მგონი შეყვარებული ყავს. ვის წესის ბიჭო? ამათმაც კი ერთმანეთი იპოვეს. ვინმე გამოჩნდით ჩემ ცხოვრებაში, ძმაო. რა ვიცი, ძმა, მე რო ვიცნობდი მაგარი კაცი იყო ძმაო და ეხა არ ვიცი. გიჟი მინახია ხალხო, მართლა მინახია გიჟები. რამდენი გიჟები დადიან თანა, სულ ბლოკ. ნეტა იმას ქნესო? შენი ერთ გული ვიქნები, მაგრამ რომ შევამჩნიო ისევე მექცევი როგორც ვარიანტს, მე გაჩვენებ რამდენი ვარიანტი მყავს. უკეთესი რითი ხარ, თუ შენც ვარიანტი გყავს და იმასაც. უდიდესი ნიჭია გატკინონ და არ გაბოროტდე. სამწუხაროდ ეგ ნიჭი არ მაქვს. ანუ გაბოროტებული ვარო რა. კოხტა მანქანაა, სიუ. ამ რა არის, ბრატ, რა ვიცი. თუ გყავს გამოდი და თუ არა გყავს იყიდე. ერთი აკატავეს და აა მანქანას უპიარებს თუ რა ხდება ჩემი? ვაიმე, ეს არ წაიკითხო. ეს ქვეყანა ხალხი მირეკა ფაუელები მაკალდება და ეს მაინტერესებს ვინ იმატებს ამ ფაულოველებს რავი რაც არის. ყველაზე მაგარი ქართული ტიქტოკერის სტატუსი მოიგო ძმაო ამითი. შოთა! უღრესელობად იკოსო. შოთა, გთხოვ, ჩამოდი ჩვენთან, ჩამოდი, ტატუს დაგახატავ ძმაო, თმას შეგჭ. მაგრამ ხო ძმაო, რა, ჩამოდი ძმაო, შენ გორში ჩამოდი და ჩემზე იყოს კაი რესტორანი. მეგობრებო, ჩამირიცხეთ რომ შაურმა დავაყუმბარო. რო აჯავრები ხოლმე იმენა მეზიზღება რა, ვიქრინჯები, აი, კი არ ვიქრინჯები, ბიჭო, ფუ იმენა მრცხვენია რა, ნუ აჯავრებთ მაგას დიალოგში, ნუ სისულელეა. მე მიყვარს. მე რა შუაში ვარ ძმა, მხვდება TikTok. რა მოგეწონა მასში? გამოხედო რომელიც ყველაფრის თქმელია. იასნია ძმაო, ეს ძალიან მაგარი კაცია ხალხო, სხვათა შორის ტიქტოკერი გორელი არის. თესლი საათი უკეთია ძმაო და მაგარ ვიცი არის. ბიჭზე არ ვამბობ მაგას რომ სიმპათიურია რაღაცა, მაგრამ ეს ბიჭი ძალიან სიმპათიურია. ნახე რა, ყველა გოგოა კომენტარებში ძმაო. გორში ამდენი გოგო ხარ? ქალები უნდა ყოფილიყავით მხოლოდ გზის შავ ნაწილზე და კაცები არ გადმოვიდოდნენ ჩვენთან ერთად. ქალები უნდა ყოფილიყავით. ეს რამდენი წლისაა იცი? 14 მაინც. 24-ისა მინიმუმ. გოგოა ხო იცი? მართლა გოგოა. თუნგ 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 სահურის დედის მაგის შემქმნელის დედას ვაფშე ყველასი მისი წრიდან საერთოდ. გალუბირო, კაპუჩინო, ასასინო, ბალერინო. No, oh, no. ანუ ყველა იცი ვაფშე? ჩამოთვალე აბა, ჩამოთვალე. ვინები იცი? ტრალალელო ტრალალა. თუნგ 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 სახურ. ლირილი ლარილა, ბალერინა კაპუჩინა, ფიორნიო გალუბინო, ასასინო კაპუჩინო, ტა-ტა-ტა სახურ. მე კიდე? გარა რამ რა რამ რა. ბომბორდინო კროკოდილო. და კიდევ მოიცა 10 10 10 მოიცა. არ მაქვს წერა ჯერ ვწეროდი, როდის მოწერდიო. ამჟამად სერიოზულ ურთიერთობას არ ვეძებო. ბიჭო, ეს კაცებს რო ასხავთ ქალები, ბიჭო, უარესები ხართ და გაჩერდით გეყოფათ რა. ჯერ სად პოულობთ ეგეთ ტიპებს არ ვიცი, ძმაო. რამდენი კარგი ტიპია, ვისაც აზროვნება შეუძლია, ვინც რაღაცას აკეთებს ცხოვრებაში. ბიჭო, თქვენ წერთ მაგნაირ ხალხს, მერე პასუხს თქვენ უბრუნებთ და კომუნიკაცია თქვენ გაქვთ ეგეთ ხალხთან და რატო აი მერე ბიჭო ამ ქალებსაც კაროჩე ანუ ამ დედრის სქესის ადამიანებს ანუ ისეთი წარმოდგენა ექნებათ, ყველა ეგეთია, გაიგე? მერე ვიღაც ბიჭი მართლა ვინც ნორმალურია, მერე იკარგება ძმა ამასობაში რა. მეგონი დღეისთვის საკმარისია, ძალიან ბევრს უყურეთ, ძალიან ბევრი ვიღადავე. დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი და ეს შეხურება არის ჩათვალე არხისთვის. კიდევ ერთი თხოვნა მაქვს, რომ ავიდეს ეს ვიდეო 5000 ლაიქზე.